Robert,
さっきだと言って、ささまっとるがみたこと、おつめ、さしのほうにしてみた。ロンガしてたくたがめがあるよ、おみつだって、さこねり、げんしょんちょんとぼくしょんたる。きょがまでみる。らすびね、がんかん。うくたらがんにげん、まさにのらばれのためれがだわ。だと、うちょうくたらがんかん、ちゃもすまと、げんしょんこばさびね、かなしよこちゃもみです。りちえりがつやみせり。だ、ロンガむせんふか。Socjalnym problemem, jak to sama rewelicie obatono. Idę, a uciele, nie mamy chęci. Ukraina się kultury chodzicie, nie była biedła, biedła, taś, panu. Czalone za mnie, jest godzina. Kłeni dacha, kiedy lomel, kamień, jak wiecie, gdy. Tu jak czemu nic na cuda. Może ci leować zwenile? Wek, kultury chodzicie, my ci jak wek, kultury chodzicie, my ci wera, jak chodzicie, my ci wera, czeka na kredu. Wera, my ci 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 wera, my Chemistry, Rashley, Rowling, she's told us, she was going to put her in the other letter, she's told us. I don't mean a doubt. What I'm going to do, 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 I'm going Arkonez czalowani ten czamowy jest odrębny. A uptalow czalowani ten potoczną was kulturę, tak po tym oni się będą czamowy. Aba, ra, tam, raz się, raz stało. Słuchcie mi lewa zimko, słuchcie mi lewa. No, każdy chani ma uciec, pana się stało. Państwa, ma zosę, bo można w odpłoniki, tam, gdy po chłopcej się, ten ma zadna, chłopcej, to będę mózgi, gdy na was. Radim, radim, na to, chano, dała, strachno, ten czamowy. Ale ja to wina, parę, bo zrachala. Właśnie, kudu, raz się, jak raz რაიონში არაფერი კეთდებაო ეს რომ თქვა, სისულელე იქნება, ძალიან ბევრი რამე კეთდება და ბევრი ფული იხარჯება და ხდება სხვა დროს თუ თანხების უკან გადარიცხვა ხდებოდა, ეხლა სრულად ხდება ათვისება ამ თანხების, მაგრამ საკითხი დგას ასე, მთაში, სადაც არ არის სტუმარი, არ არის ვინმე გამლელი და ვერ შეიძლება და ვერ შეფასდება იქ გაკეთებული საქმეები, აქცენტია გადატანილი მხოლოდ ცენტრზე, ქალაქის ცენტრზე. და ამაყობს ყველა იმით, რომ აი, ნახეთ, რამხელა საქმე გავაკეთეთ. Марто центрзе да ара да ამ დროს ცენტრალური ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ არ დაგვეცალოს სოფელი. ვერა უხსენი და ვერ დავარწმუნე ადგილობრივი ხელისუფლება რომ მათი მხრიდან მცირედი ხელშეწყობა მაინც აუცილებელია იმისათვის არ დაგვეცალოს სოფელი რომელიც არის დღეს კიდევ დე და ბურჯი ჩვენი ქვეყნისა. სხვა შემთხვევაში თუ ჩემი მოთხოვნები არ იქნება გათვალისწინებული ნაბიჯ ხდება მიგრაცია სოფლიდან. Та ბოლოს ისე მოხდება რომ გადაიქცევა თავკომბალად რაიონი და ყველა ჩამოვა საარჩევნო მინიმუმის მისაღებად ქალაქის ცენტრში მაგრამ არ უნდათ მთა არ აინტერესებთ იმიტომ რომ ნაკლებად გამოდგება პიარისათვის მთა პიარისათვის ქალაქის ცენტრია ზუსტად გამოსადეგი იმიტომ რომ ყველა აქ მიდის და ადვილი საჩვენებელია რასაკეთებენ გინდა ჩვენი საკრებულო და გინდა გამგეობა მეორე საკითხი ვითხოვდი თუნდაც კვირაში ერთხელ ნებისმიერი არ არის სპეცმანქანა საჭირო, სატვირთო მანქანა, რომელზედაც ჩვენ თვითონ მოსახლეობა დავაგროვებთ კვირის კვირიდან კვირემდე ნარჩენებს და შეუში ჩვენ თვითონ დავტვირთავთ იმ მანქანის ძარაზე და მოხდება მისი გატანა და აღარ მოხდება მდინარე ძირულის დაბინძურება. უკვე ბანაობა ზაფხულზე შეუძლებელია და ვეუბნებით ხალხს რომ ნუ ჩაყრით ამას მდინარეში. პასუხია, სად წავიღოთ? Კი ბატონო, დავაგროვებთ, უსასრულოდ ხომ ვერ დააგროვებთ? კვირაში ერთხელ მაინც. როცა აი ახლომახლო სოფლებში თითქმის ყოველდღიური გატანა ხდება ნაგვის. ჩვენ კვირაში ერთხელ ვითხოვთ. ისიც ჩვენი ხელშეწყობით. ვითხოვ სუბსიდირებას.
იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მომგებიანი არ არის ხაზი რომელიც ჩვენთან ივლის თუ არ იქნა სუბსიდირება და არ დაემატა თანხა მიზერ თანხაზე 15 წელიწადში 15000 ლარზე იყო საუბარი რომ შეეძლოს თემის მოსახლეობას ჩამოვიდეს მოაგვაროს თავიანთი პრობლემები და დაბრუნდეს უკან პირველი საათის შემდეგ პრაქტიკულად ტრანსპორტი აღარ არსებობს და 50 კილომეტრით მოცილებულია ხალხი აი მოკლედ გეტყვით აი დაუძახეს დაუშვათ მოწმეთ რაკნას რა თქვას მან ტრანსპორტი არ არის და ვერ ჩამოვდივარო მას კანონი ავალდებულებს ამას მიუხედავად იმისა რომ ყველა პროცედურა ქონდა გავრილის სამივე თქვენ საკითხს არც ერთი არ მივიდა კენჯის პრამდე როგორ ფიქრობთ რატომ იმიტომ რომ ნაბიჯი თქვენი რა იქნება ხეთქი მაგენით თუ არა მე ამ საკითხებზე მუშაობდა ეს პირველი არ იყო ჩემი მე ამაზე მუშაობა და სხვა მტკივნეულ საკითხებზეც მუშაობა მიდის ჩემი მოსვლის დღიდან ჯერ მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ რატომღაც ვერ დავარწმუნე ეს ხალხი რომ მე არა ვარ ოპოზიცია მე დამოუკიდებელი დეპუტატი ვარ მაგრამ სულაც არ ნიშნავს რომ მე ოპოზიციონერი ვარ როცა ყოველთვის დადებითად მოვიხსენიებ ცენტრალურ ხელისუფლებას უნდა იცოდონ ამათ მაგრამ ოპოზიციონერი ცენტრალურ ხელისუფლების ლანძღვით იწყებს ყოველთვის საუბარს მე პირიქით მაგრამ თუ კი რომელიმე პერსონი პასუხი სკებლობას ვერ გძნობს ის გინდა საკრებულო იყოს და გინდა გამგეობა თავის საქმეს არა და ამ ხელა ფულები გაიცემა რამოდენიმე მილიონი გაიცემა მხოლოდ ხელფასებში პრობლემების მოსაგვარებლად ვქირაობთ ჩვენ ამ ხალხს პრობლემების მოსაგვარებლად და თუ კი თვითდინებაზე მიუშვეს ყველაფერი შენგენაცვალე ასე დავიღუპებით მე დავით შუბითიძე ვარ ჭალოვანის თემის მაჟორიტარი დეპუტატი და მოუკიდებელი